მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ჩვენ განვიხილავთ red team ოპერაციების ერთ-ერთ კრიტიკულ ეტაპს, რომელსაც ეწოდება host persistence, ანუ host-ზე წვდომის შენარჩუნება. ყველა ჩემი ვიდეო გაკვეთილი ატარებს მხოლოდ და მხოლოდ სასწავლო ხასიათს და კიბერდანაშაული იშება კანონით. წარმოიდგინეთ ესეთი სიტუაცია, თქვენ წარმატებით შეაღწიეთ სისტემაში phishing-ით ან რაიმე სხვა გზით და გაქვთ აქტიური ბიკონი, ხო? ანუ რაღაცას თუ კავშირი. მაგრამ მომხმარებელი არ ისტარტებს კომპიუტერს ან გადის სისტემიდან. და რა ხდება ამ დროს, ხო? ანუ კარგავთ რა თქმა უნდა წვდომას და იმისათვის რომ თავიდან არ დაგჭირდეთ ექსპლოიტის გამოყენება, ჩვენ ამ შემთხვევაში გვჭირდება persistentობა, ანუ იგივე მუდმივობა, ხო? სისტემაში რომ შევენარჩუნოთ მუდმივი კავშირი. persistentობა არის მეთოდი, რომლის საშუალებითაც ჩვენ ვინარჩუნებთ წვდომას კომპრომიტირებულ მანქანაზე. ეს შეიძლება განხორციელდეს როგორც ჩვეულებრივი მომხმარებლის იგივე userland-დან, ისე ადმინისტრატორის სისტემ პრივილეგიებით. დღეს მე პრაქტიკაშიც განახებთ ამას და გამოვიყენებ Sharp Persists. ეს არის FireEye's მიერ შექმნილი C#-ის toolkit-ი, რომელიც შეგიძლიათ ასევე Cobalt Strike-ში გამოიყენოთ და სხვა ასე შემდეგ. პირველი მეთოდი სადაც შეგვიძლია ეს persistence რო გავაკეთოთ, ეს არის task scheduler-ი. ჩვენ ვქმნით რაღაცა დაგეგმილ დავალებას, რომელიც ყოველ საათში ერთხელ გაუშვებს რაღაცა ჩვენს payloads, ხო? მე ამ შემთხვევაში real payloads არ გაჩვენებთ, ხო? რაღაცა base 364-ით არის აგერ Mac ენკოდირებული, ასე. ხო, ესეთი URL-ს ჩავსვამთ. ხო, რაღაცა თითქოს რაღაც სერვერზე გვაქვს და რაღაცა payloads უშვებთ, ხო? და base 364-ით და ენკოდირებული არის UTF აი ამ მოკლედ ენკოდირების მეთოდით ტექსტის. ხო, და მნიშვნელოვანი ნიუანსი ის არის, რომ PowerShell-ის ბრძანებების გადასაცემად სწორედ აი ამ B364 ენკოდირებას, ანუ Unicode ფორმატს გამოვიყენებთ, ხო? რათა თავიდან ავიცილოთ სპეციალური სიმბოლოების, იგივე ბრჭყალების პრობლემები. შემდეგი მეთოდი, ეს არის startup folder-ი. უფრო ესე ვთქვათ მარტივი მეთოდი არის ეს და ნებისმიერი ფაილი ან shortcut-ი, რომელიც ამ სახალხალში ჩავარდება, ავტომატურად გაეშვება მომხმარებლის სისტემაში შესვლისას, ხო, ლოგონისას. ამისთვისაც Sharp-ს გამოვიყენებთ, რათა შევქმნათ .ing ფაილი, ხო, რომელიც ჩვენს beacon-ს გააქტიურებს, ხო, სიტუ კავშირს. ბოლო მეთოდი შეიძლება იყოს ასევე ბოლო არა, დღეს ამ მეთოდს გეტყვით. ეს შეიძლება იყოს registry autorani, ანუ იგივე Windows registry და შეგვიძლია აქ ჩავწეროთ HKCU ან HKLM რეგისტრის გასაღებები, ხო? ასევე გახსოვდეთ, რომ HKCU მუშაობს მხოლოდ იმ მომხმარებლებისთვის, ვინც ჩაწერა, ხოლო HKLM-ი მუშაობს ყველასათვის, თუმცა მაინც მომხმარებლის კონტექსტში ეშვება და არა რაიმე სისტემის სახელით. ეხლა ჩვენ შეგვიძლია პრაქტიკულ ნაწილზეც გადავიდეთ. მოდი პირველი ეს ვნახოთ task scheduler-ი. ამისთვის ამას რა თქმა უნდა PowerShell-ით გავაკეთებ. მე უკვე გადმოწერილი მაქვს Sharp Persist-ი. ჯერ ბრძანებას დავწერ და შემდეგ უკვე აგიხსნით რა რას ნიშნავს, ხო?
აქ ჩავსვამთ ამ ჩვენს base364 encoderables. აი ამას ჩავსვამთ. და ახლა უკვე დავამატებ დროს, ხო, როდის გაეშვას, მოდი ყოველ საათში. მოკლედ რას ვაკეთებთ ახლა ნახეთ. ეს ბრძანება ეუბნება პროგრამას, რომ შექმნას დაგეგმილი დავალება. ეს არგუმენტი მიუთითებს, რომ პროგრამა გაეშვას, ну ამ შემთხვევაში PowerShell-ს უშვებთ. სად არის n-updater-ზე ვთქვათ. n-updater-ი ეს არის დავალების სახელი, ანუ სისტემაში გამოჩნდება როგორც updater-ი, რაც h-ს ნაკლებად გამოიწვევს. ეს ნაწილი კიდე ნიშნავს დავალების დამატებას და ეს ნაწილი უკვე ნიშნავს, რომ ყოველ საათში ერთხელ სისტემა ავტომატურად გაუშვებს თქვენს ბრძანებას და მოგცემთ ახალ shell-ს. ხოლო ეს უკვე არის ის payload-ი, რომელსაც გაუშვებთ აი ამ PowerShell-ით. ეხლა დავამატოთ ჩვეულებრივად. და მე ხა უბრალოდ ადმინისტრატორის იუზერით არ ვარ. მაგრამ, ну, როგორც ჩანს, აი მაინც დაემატა რა task-ებში. ეხლა startup folder-ში შეგვიძლია გავუშვათ ასევე. მე ეხლა უბრალოდ რაღაცა ნაწილს აქედან გადმოვაკოპირებ, ხელით წერა არ მომიწიოს. dash t არგუმენტი ისებ ვეთქვით startup folder dash c PowerShell-ის არგუმენტს მოდი აი ამ ნაწილს დავტოვებ იგივეს. ეს იგივე payload-ს უშვებთ. ხო, იგივე payload-ი გავუშვათ და უბრალოდ ბოლო არგუმენტებს ვცვლით და ამასაც აგეს ხარ რას ნიშნავს. მოკლედ, წინა ნაწილი უკვე აგიხსენეთ იგივე არის. t startup folder-ი ნიშნავს, რომ იყენებს ავტოგაშვების საქაღალდეს. dash f user setup-ი ეს ნიშნავს ქმნის shortcuts .inc files ამ სახელით. და ახლა ეს როგორ უმუშავებს, ხო? sharp persist-ი ამ საქაღალდაში აგდებს პატარა ფაილს, რომელიც კომპიუტერის ყოველი ჩართვისას და მომხმარებლის შეშლისას უჩინარად აქტიურებს თქვენს payloads, ხო? ამის უპირატესობა ის არის, რომ არ ჭირდება ადმინისტრატორის ლოკალურობები და ჩვეულებრივ მომხმარებელსაც აქვს ცნობა თავის სტარტაპ საქაღალდეს, ხო? გაუშვათ ახლა და ვნახოთ რეალურად ჩაჯდება თუ არა. აქ ახლა ამ შემთხვევაში არ დაემატა, იმიტომ რომ ეს არის დომენური კომპიუტერი. და ჩვეულებრივი არაპრივილეგირებული იუზერით ვარ ამ შემთხვევაში ჩატვირთული. ну თქვენ შემთხვევაში ეს ყველაფერი იმუშავებს, ხო? კარგი. კიდევ ახლა მე რაც უნდა მეჩვენებინა ეს იყო რეგისტრი.
რეგისტრშიც მოდი აქ რაღაცები შევცვალოთ. აქ უბრალოდ აი ამ არგუმენტს შევცვლი და აქ ვეტყვი რომ რეგისტრში მინდა ამის ჩამატება dash t და reg დანარჩენ ნაწილს დავტოვებ იგივეს. პრინციპში იმიტომ რომ იგივე payload-ის გამოყენება გვინდა. და აი ეს ბოლო ნაწილის შეცვლა მოგვიწევს. ახლა ვთქვათ რა უნდა დავამატოთ ბოლო ნაწილში. და მოდი აი ეს დავშალოთ მთლიანად და გეტყვი ხარ არას ნიშნავს. ახლავე q any dash არგუმენტი ეს არგუმენტი ნიშნავს რომ რეგისტრში უნდა დაემატოს, ანუ რეგისტრის მეთოდის გამოყენება ხდება. კიდე მოდი ახლა შევცვალოთ ესეთი რაღაცა. რეგისტრში რომ დავამატოთ. მოდი ეს წავშალოთ მთლიანად, მოდი ამ payload-ით არ გვინდა ეს payload-ი. დავშალოთ. რაღაცას გავაკეთებ, ხო? program data date zerdili x და დაარჩენ ეს არგუმენტები დავტოვოთ იგივე. ეს არგუმენტი აი ეს არგუმენტი ხარ ასაკეთებს, ნახეთ. მიუთითებს იმ ფაილზე, რომელიც ახლახან ავტვირთეთ, ხო? აი ეს არგუმენტი ნიშნავს HQI current users, ხო? Current user-ის რანგას აღებს უბრალოდ და ეს გასაღები პასუხისმგებელი არის იმ პროგრამაზე, რომელიც ირთვება მომხმარებლის შესვლისას. და ეს არგუმენტი კიდე რეესტრის მნიშვნელობის სახელი არის რა, უბრალოდ. და ნუ ჩვენ შემთხვევაშიც დაემატა ეს რეგისტრში. დღევანდელი ვიდეო გაკვეთილი ამით დასრულებული არის. ამ persistent-ობის დაყენება, ესე ვთქვათ, ყოველთვის შეიცავს რაღაცა დეტექციის რისკებს, რადგან ჩვენ ვცვლით სისტემის კონფიგურაციას, ხო? და ამიტომ ოპერაციისას უნდა დავიცვათ ბალანსი უსაფრთხოებასა და წვდომის შენარჩუნებას შორის. მადლობა ყურადღებისათვის. დღეისათვის სულ ეს იყო. თუ მოგეწონა ვიდეო, გთხოვ გამოიწერო არხი და დაალაიქო ვიდეო.